ხალხნო, მე პროცედურა ჩავიტარე ლილიჩში, აი მეტი რო არ შეიძლება ისეთი. 2024 წლის ახალი ტექნოლოგიური აპარატით ხალხნო, US Max Pro-ი ჩავიტარე საერთოდ უმტკივნეულოდ მჯერათ. და ახლა მინდა გითხრათ თუ რატო არის საჭირო რომ მამაკაცებმაც იაროთ ეპილაციაზე. ზოგადად მე ძალიან მშიშარა და მგრძნობიარე კანი მაქვს. აქედან გამომდინარე სულ მქონდა ხოლმე შიში ეპილაციის, მაგრამ ლილიტმა ეს შიშები დამიმსხვრია და პირიქით იმხელა მოტივაცია მომცა, რომ მეორედ კიდე მივიდე, რა თქმა უნდა, და პროცედურები არ შევწყვიტო. ეს ლილიტის გოგოებიც ხო არ ვიცი რა, იდეალურები არიან რა. ეს თანამშრომლებიც ისეთი კარგი ყავს ამ ლილიტს, რომ მე აი ზოგი რო არის ხოლმე, ხო იცით, რომ აი ერთი სული აქვს, რომ კლიენტი გაუშვას სახეზე რო ეტყობა. არა, ამათ ლილიტში გეფიცები, ვაიმე, ენას არ აჩერებენ. უნდათ რომ იყო დარჩე კიდე დიდხანს, დარჩე გელაპარაკონ, რაღაც ახალი ჭორი შემოაგდონ, რაღაცა სალაპარაკო თემა დატოვონ. აი ეს გოგო მე რომელიც მეკეთებს პროცედურას, მართლა ძალიან მაგარი გოგოა, ძალიან საყვარელი გოგოა მეგობრებო. თან ჩემი თხოვნა გაითვალისწინა. მე ვუთხარი ამ საკოცნელ ადგილებზე გამიკეთე, მეთქი რომ ვინც ამკოცნის მეთქი მე ზოგადად მეთქი რა, ძალიან ხშირად მკოცნიან მეთქი და მინდა რომ კარგად ტუჩებმა კარგად იგრძნონ ჩემი ლოყები მეთქი და ისე კარგად გაითვალისწინა რომ ძალიან კმაყოფილი ვარ.